აი, მოგესალმებით. ესე იგი, ეს არის ლექცია 2, პროგრამული უზრუნველყოფის ინჟინერიის. წინა ლექციაზე ვისაუბრეთ რა ვისწავლეთ ამ კურსის ფარგლებში, რა მინდა თქვენ საბოლოოდ რო იცოდეთ და ნუ პრინციპში რა ცოდნა ქონდა აქამდე, ამაზეც ქონდა საუბარი. ახლა ამ ლექციაზე, ხო, ესე იგი ამ ლექციაზე გვექნება საუბარი ცოტა უფრო დეტალურად, რა იქნება ამ კურსის შინაარსი. ეს ერთი, მეორე ამ კურს ამ ლექციაზე გვექნება საუბარი Java რა არის, ხო, ანუ გითხარით, ხო, რომ პროგრამულ უზრუნველყოფის ინჟინერი არის Java ენაზე თავიდან მომდე აგებული, რატო ვიყენებ Java-ს, რატო შეგვეძლო სხვა ენა გამოვიყენები, რატო არ ვიყენებ სხვას, ну, მოკლედ ასე შემდეგ. და რა შესაძლებელი იქნება Java-ში, რა პრინციპში Java უკვე რაღაც პონჩი ნასწავლი გვაქვს, ხო? პროგრამული მეთოდოლოგიებიდან, მაგრამ ну, კლად კარგად ახლა არ ვიცით და ну, ამ კურსის ფარგლებში იმედია, ყველაფერი უფრო კარგად გვეცოდინება. ხო, ესე იგი, recap რო გავაკეთოთ წინა ლექციის, ხო, ესე იგი, ამ კურსის მთელი მიზანი არის შემდეგი, რა. დავწეროთ პროგრამები, რომელიც პირველი იქნება bug free, ანუ თავისუფალი იქნება ბაგებისგან და არ გვექნება არანაირი შეცდომები. არ არის მარტივი საქმე, ამისათვის რაღაცები სწავლა მოგვიწევს, რა. ანუ როგორ დავწეროთ პროგრამა, ისე რომ შეცდომა არ დაუშვათ შეცდომა. ანუ და პრინციპში საუბრობენ იმაზეც, რომ შეიძლება ეს დავამტკიცოთ, რომ პროგრამა შეცდომა არ აქვს, ხო, ანუ ასეთი რაღაცაც შეიძლება, მაგრამ ნუ მაგაზე მოგვიანებით ვისაუბროთ. მეორე, როგორ დავწეროთ პროგრამა, რომელიც არის მარტივი გასაგებად, ხო? ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ამაზეც საუბარი ქონდა, მაგრამ კიდე გავიმეორებ, ცხადია პროგრამა უნდა იყოს გასაგები კომპიუტერისთვის, ხო, ანუ კომპიუტერის ენაზე უნდა იყოს დაწერილი, მაგრამ ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ეს გამართული პროგრამა თითლებოდეს. მეორე აუცილებელია, რომ პროგრამა, რომელსაც თქვენ წერთ, გასაგები იყოს ადამიანისთვისაც, მეორე პროგრამისტი, რომელსაც ამას შეხედავს, თუ ისევ თქვენ შეიძლება, რომ ერთი წლის დაგვიანებით, ერთი წლის მერე შეხედავთ, აბსოლუტურად გასაგები უნდა იყოს კოდში რაწერი. და მესამე პრინციპი, ხო, ანუ ეს პროგრამა, რომელსაც წერთ, ძალიან მარტივად უნდა იყოს შეცვლადი, ხო? ანუ თუ პროგრამა არ იცვლება, ეს პროგრამა არავის არ ჭირდება, ესე იგი, და იმიტომ არ იცვლება. ყველა პროგრამა, რომელიც არის საჭირო და გამოსადეგი, უეჭველი, ადრე თუ გვიან არ უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ ახალი მოთხოვნები ჩდება, რაღაც იუზერების რაოდენობა იზრდება, ну, იუზერებს სხვა მოთხოვნები აქვთ, ახალი ფიჩერები უნდა გაჩნდეს, მოკლედ, ასე შემდეგ. პროგრამა უეჭველი, კარგი პროგრამა უეჭველი უნდა შეიცვალოს და თქვენ წინასწარ უნდა დაწეროთ პროგრამა ისე, რომ მარტივად იყოს შეცვლადი. ანუ ესაც ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ასე იგი, ჩვენ კურსის ფარგლებში ამ სამ ძირითად პრინციპზე გავამახვილებთ ყურადღებას. ცხადია, კარგი პროგრამა ხა მარტო ამას არ ნიშნავს, აქ შეგვიძლია თქვათ, რომ აი რამდენად ეფექტურია პროგრამა, რამდენ რესურს იყენებს, ხო, ანუ ჩვენ დაწერილი, ხო, დავუშვათ რამდენ იუზერზე არის გათვლილი, ეს რაღაც 1000-ზე კლება, 100-ზე თუ მოკლედ, ანუ ბევრი რაღაცა არის ამას გარდა. ცხადია, რომ თქვენ დაწერილი პროგრამა იყოს გამართული და ну, რაღაც გამოდგეს მერე ხალხისთვის. მაგრამ ესე იგი, ამ კურსის ფარგლებში ძირითადად მაინც ამ სამ ასპექტზე გავამახვილებთ ყურადღებას. ხო, ესე იგი, ეს კურსი თავდამოლომდე არის Java-ზე აგებული, ხო? და ახლა Java რატო ავირჩიეთ Java და ну, რა ესე პლუსები აქვს და რა მინუსები აქვს. ესე იგი, პლუსი, ძალიან დიდი პლუსი Java-ს არის ის, რომ safe ენა, ანუ უსაფრთხო არის სხვა ენებისგან განსხვავებით, თუნდაც C++ და თუნდაც პრინციპში Python-ისგანაც განსხვავებით, რატო? იმიტომ რომ რამდენი მომენტია რა. პირველი, სტატიკური ტიპიზირება არის სტატიკური Java-ში, ანუ ეს რას ნიშნავს? თქვენ როდესაც მონოსტა ტიპს რაღაცას ქმნით, მისი, ესე იგი, Java-ში არსებობს ასეთი ცნება, ხო? ტიპი კომპილაციამდე, ესე იგი, ობიექტს ან პრიმიტიულ სტრუქტურას, პრიმიტიულ ტიპს, პრიმიტიულ ცვლადს, ხო, ობიექტს ან პრიმიტიულ ცვლადს გააჩნია კომპილაციამდე ტიპი, compile time type.
ხო, ანუ ესე კომპილაცია და რაღაც ტიპი. ესე ჩვენ როცა წერთ, ანუ როცა ნებისმიერ ცვლადს ახწერთ, ცვლადს წინ უწერთ თორმე ეს რაღაც int რაღაც x-ი ან რაღაც object სიტყვაზე რაღაც bla, ну, ასე შემდეგ, ხო? ეს არის compile time, ანუ კომპილაციის დროს რა ტიპი აქვს ამ ცვლადს. და Java ამოწმებს, რომ ესე იგი სიტყვაზე ეს კომპილაციის დროს სანამ გაეშვება პროგრამა, მანამდე ამოწმებს ეს compile time ტიპები, ანუ ეს ტიპები ერთმანეთს ემთხვევა თუ არა, ხო? ანუ ამასთან შეუძლია Java-ს, რომ ესე იგი რაღაც ძელი გამოსახულება თუ გიწერათ expression-ი, ხო? ანუ ამ კომპილაციის დროს ამ გამოსახულების ტიპი გაარკვიოს და ანუ ეს გამოსახულების ტიპი მერე თუ არა, ანუ არის სიტყვაზე string-ი, ხო? დაუშვათ და შენ მე ამ სტრინგს ცდილობ რა ინტყუთში, ინტსლატში ჩატენო, Java გეტყვის რომ კომპილაციის დროს გეტყვის რომ არა ძმაო ასეთ რაღაც არ გამო. ანუ Eclipse-ი წერის დროსაც გეუბნებათ ამას, ხო? ანუ იცით. ზეგა სტატიკური ტიპიზირება ქვია ამას, ზეგა არსებობს dynamic typing, ხო? ანუ დინამიური, როცა ეს შემოწმებები ხდება არა კომპილაციის დროს, არამედ კომპილაციის შემდეგ runtime-ში, ანუ გაშვების დროს, როცა პროგრამა ეშვება, გაუშვით და ნუ სადღაც მერე მოხდა დაიქრეშა, იმიტომ რომ არასწორი ტიპი მეგონა და ანუ აი ესეთი შემთხვევა არის, მაგალითად Python-ს აქვს ასეთი რაღაც, ხო? Ну Python-ს ზოგადად ტიპიზირებაც სხვა და არა, მაგრამ ანუ ეს ცალკე მომენტი. აგრეთვე safety-ში გადის ისიც, რომ Java-ში მეხსიერება ძალიან, ესე იგი, გაქვთ garbage collector-ი, იცით, ხო? და ანუ ესე garbage collector-ით საშუალებით ხდება მეხსიერების წაშლა და ესე იგი თქვენ არ ხართ პასუხისმგებელი თქვენს მიერ გამოყოფილ მეხსიერების წაშლაზე, თვითონ ასე ვთქვათ Java აკეთებს ამის management-ს. ეს პლუსიც არის ცხადია და მინუსიც არის, ხო? პლუსია იმ გაგებით, რომ ესე იგი ტვინის გუნდო აღარ გიწევს ასეთ რაღაცეებზე, აჰა, რაღაც. Dispose მეთოდი დავწერ რაღაც, ანუ ეს აღარ ჭირდება, მაგრამ სამაგეროდ მინუსიც არის, რომ ესე იგი პირველი რომ ესე იგი რესურსების ზედმეტ რესურს იყენებს Java ამის გამო, ეს ერთი. მეორე ხანდახან არის ხოლმე, რომ ზედმეტ რაღაცეებს ვანდობთ garbage collector-ს და ფლადმასე კარგი იროჟაც არ არის. Ну, кай магазе цалке გვექნება და ну, ეგარ ახალ მშულოვანი. Anyway, მოგეთ safety ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია Java-ში. ამას გარდა Java არის პროგრამული ენა, რომელიც ყველგან არის რა ფაქტიურად. ინდუსტრიაში ფართოდ გამოიყენება, ანუ განათლებაში ფართოდ გამოიყენება. რეალურად ძალიან ბევრ თქვენგანს, როდესაც დაამთავრებთ, მოგიწევთ ალბათ ადრე თუ გვიან Java-სთან შეხება. ხო, ინდუსტრიაში ნუ შეიძლება არა, მაგრამ უმეტესობას მოუწევს, რომ ძალიან ბევრი ინდუსტრიული კოდი Java-ზე არის დაწერილი და ამიტომ კარგი ენაა, რომ ვიცოდეთ, ცხადია. მესამე მიზეზი არის, რომ ბიბლიოთეკები და თულები, რასაც ანუ ხელსაწყოები, რასაც გამოვიყენებთ, რასაც ვიყენებთ Java-ზე საკმაოდ ფართოდ არის გავრცელებული და ბევრია. ან შორის უფასო თულები გვაქვს, ანუ მაგალითად Eclipse იგივე, ხო, რომელსაც ანგურს პარალელებში გამოვიყენებთ, ნუ ძალიან კარგი ხელსაწყოებია, რომ კოდი დაიწერო. მაგრამ მინუსებიც აქვს, ხო, ცხადია Java-ს. ხო, ესე იგი, ბევრი მინუსი აქვს. პირველი შეიძლება ვთქვათ, რომ არის ძალიან ესე boilerplate კოდის წერა გიწევთ, ანუ ბევრი კოდის წერა გიწევთ, ანუ ტექსტი აკრება ბევრ რაღაცებს გიწევთ, იმისთვის რომ რაღაც მარტივი პროგრამები დაწეროთ, მარტივი პროგრამებიც კი რომ დაწეროთ. ეს ერთი არაკონსისტენტურია იმგაგებით, რომ მაგალითად final keyword-ი რო ავიღოთ თუნდაც, ეს final keyword-ი სხვადასხვა კონტექსტში სხვადასხვა აზრს ატარებს რა, ანუ გაჩნდეს სად დაწერთ, იმის მიხედვით სხვადასხვა რაღაცას ნიშნავს. არის ძალიან დამოკიდებული ძველ ენებზე, C და C++-ის გავლენა აქვს ძალიან დიდი და რაც ჩემი აზრით ამ ფლად კარგი არ არის, ანუ ძალიან გავს, ხო, C++ ძალიან გავს, ნუ განსხვავება ეს ბევრია ცხადია, მაგრამ გავსებად საკმაოდ ბევრია და ანუ ეს მინუსია. ინტერპრეტატორი არ აქვს. ესე რა ქვია, lambda expression-ები პრინციპში raw versions მერე არის და ესე იგი ფუნქციონალური პარადიგმით კოდის წერა Java-ზე არის შესაძლებელი, თუმცა თლად გამართული არ არის ჯერჯერობით ეს და ალბათ კიდე უფრო დახვეწენ მომავალში, მომავალ Java-ს ვერსიებში. მაგრამ ნუ მოგეთ, ეს მინუსებიც აქვს, მაგრამ ნუ პლუსებიც აქვს. კაი, მოდი ცოტა ჩაუღრმავდეთ ახლა Java-ს პლუს მინუსებს და ნუ რაღაცეები გავიხსენოთ და ნუ ან ახალიც ვისწავლოთ. კაი.
ხო, ანუ ეს ფლატ კარგად არ ჩანს, მაგრამ არა უშავს, ესე იგი C++-ში რა ხდება რა, მე როცა ცვლადს გადავცემ მეთოდს, ანუ ცვლადს გადავცემ მეთოდს. ხო, მარტივი რაღაცა თითქოს. მე როცა ცვლადს გადავცემ მეთოდს, არის შესაძლებელი ეს არის შესაძლებელი ორნაირად, ხო? Call by reference it, ანუ გადავცე რეფერენსი და call by value-თი, ანუ გადავცე პირდაპირ მნიშვნელობა. C++-ში არის ეს ორივე შესაძლებელი, reference-ით გადაცემა თუ მინდა მაშინ გადავწერო წინ ampersand-ის ნიშანი, tips, ხო? და მაშინ ეს ცვლადი რომელიც გადაეცემა, რა გადაეცემა რეალურად. ხო, მიმთითებელი გადაეცემა, მისამართი გადაეცემა და შესაძლოა როცა მეთოდის შიგნით შეიცვლება ეს ანუ დაუშვათ ვიყენებ ხო რაღაც x ცვლადი აქვს ერთი სტოლი აღწერე, გამომივიძახე მე increment 1 ფუნქცია ამ x-ისთვის და რა მოხდება ამ ფუნქციის მერე? ო x შეიცვლება, ხო? იმიტომ რომ გადავეცი რეალურად მიმთითებელ. კაი, მეორე შემთხვევაში გადავცემ პირდაპირ მნიშვნელობას, ამ შემთხვევაში აქ მნიშვნელობა გადაეცემა, არა მიმთითებელი, ამიტომ მნიშვნელობა გაიზრდება 1-ით და გახდება 2, ამ ცვლადს, რომელიც აქ არის, ნუ ხალი არაფერ არ მოუ. ხო? ეს ორი გადაცემის მეთოდი. ანუ C++-ში. Java-ში არ არის ასე. Java-ში არ არის ასე. Java-ში მხოლოდ ერთი გადაცემი, ანუ მხოლოდ call by value შეგვიძლია. თუმცა ეს call by value-ს ცვლადს იმის დამიხედვით რა ტიპის ცვლას გადაცემ, სხვადასხვა შედეგი გამოაქვს. ანუ ცვლადი არსებობს ორი ტიპის Java-ში. არის პრიმიტიული ტიპის ცვლადები და არსებობენ ობიექტები. ხო, ანუ ეს პრინციპში არაფერი ახალს არ ყვები, ხო? და ესე იგი, პრიმიტიული ტიპის ცვლადის გადაცემის შემთხვევაში, ნუ ახლა აი ასეთი შემთხვევა თუ მაქვს რა, მაქვს რაღაც მეთოდი increment-ი, რომელსაც რაღაც int ტიპის ცვლადი გადაცემ, ამ ცვლადს ზრდის 1-ით და ნუ ესე იგი რაღაც main method-ში ამ increment method-ს ვიძახე, ხო? ანუ გავხსნა რაღაც ცვლადი x-ი, გამოვიძახე ეს increment მეთოდი და მე ვბეჭდავ x. რა მოუვა x? რას დაბეჭდავს უფრო სწორედ? ბოდიში. ხო, დაბეჭდავს 1-ს. რატო დაბეჭდავს? ეს გავთიშავ. როგორ? ხო, პრიმიტიული ცვლადია. პრიმიტიული ცვლადია ეს პატივცემული x-ი და ამიტომ ესე იგი, კაი, მაგას ცოტა ჩაუღრმავდეთ ამ მაგალითის შემდეგ. კარგი, ახლა რა ხდება რა? ესე იგი, მე შეგვქენი ობიექტი, ხო, რა, პოინტების ობიექტი, p გადავეცი ამ მეთოდს ამ პოინტების ობიექტი, ხო, ანუ პოინტების პოინტი ტიპი რა არის? ორი ცალი ინსტანცვლადია x-ი და y-ი, ცალ თითოეული არის int-ი, ნუ ამ შემთხვევაში თუ არ აქვს მნიშვნელობა რა ტიპის პრინციპში, ხო, int-ია უფრო სწორედ აქვს მნიშვნელობა. ხო, ესე იგი x-ცვლადიც გავზარდე 1-ით ამ პოინტის რაც გადავეცი, y-იც გავზარდე 1-ით და კითხვა ისმის, ანუ რა დაიბეჭდება, როდესაც დაუბეჭდავ px და py-ს. ხო, გაზრდილები დაიბეჭდება. ხა რატო დაიბეჭდება გაზრდილები? ხო, ან თითქოს ერთი და იგივე რაღაც უნდა მომხდარიყო, მაგრამ პრიმიტიულ ტიპზე და ესე რა ქვია, ობიექტზე სხვადასხვა რაღაც ხდება. ახლა რატო ხდება ეს რა? მარტივი მიზეზი აქვს ამას. ეს არ არის იმიტომ, რომ მეთოდის გამოძახება პრიმიტიულისთვის სხვა არის და ესე რა ქვია, არა პრიმიტიულისთვის, სხვა მეთოდის გამოძახება პრიმიტიულისთვის, ობიექტისთვის, ნებისმიერ ცვლადისთვის, მაგალითად, ერთი და იგივე რაღაცას აკეთებს. ანუ მეთოდის გამოძახება აკეთებს შემდეგ რამეს, რა? მე როდესაც მეთოდს ვიძახებ და გადავცემ რაღაც არგუმენტს, ხო, ამ მეთოდს, ხო, ანუ რაღაც ცვლადის არგუმენტს გადავცემ, რეალურად ხდება ასეთ რაღაცა. მეთოდისში აღწერილი არგუმენტის, ანუ ესე იგი იმ ცვლადში, ხო, ანუ ესე ა ცვლადში კოპირდება ის, რაც გადავეცი. ესე იგი, აქ რაც გადავეცი, აი ეს 5, ესე პეუჩი რაც ეწერა, ის ადგება და ჩაკოპირდება და აყუჩი გაიჩდება ეს. ხო, ანუ ახლა ესე იგი ეს ხდება ყველა შემთხვევაში, მაგრამ იმის გამო რომ პრიმიტიული ცვლადი და იმ ობიექტი ერთმანეთისგან განსხვავებულია, ამის გამო გვაქვს ეს სხვადასხვა რაღაც. ახლა განსხვავებული რატო არის ეს პრიმიტიული ცვლადი და ობიექტი? ანუ მე როდესაც x ტიპის ყუთს აღწერ, ხო? x ტიპის ყუთს როდესაც აღწერ, ბოდიში int ტიპის ყუთს როდესაც აღწერ x, აი ეს ვიზუალურად შეგვიძლია დავხატოთ შემდეგნაირად, რა, მაქვს x სახელის მქონე int ტიპის ყუთი, ხო, ანუ აქ არის გამოყოფილი 4 ბაიტი თუ 8 ბაიტი თუ 12 ბაიტი, რამდენიც არის int-ი ჩვენს შემთხვევაში, ნუ 4 ბაიტი რეალურად, ხო, და ამ 4 ბაიტში წერია ერთიანი,
ხო? ანუ ეს არის ამის არსი. ხოლო როდესაც მე point ტიპის ობიექტს აღწერ, ხო? ნუ რაღაც PS. უდრის new point 1-1. ამ შემთხვევაში რა ხდება? ამ შემთხვევაში ცოტა სხვანაირად არის საქმე, ხო? ესე იგი, ეს ხუთი პრინციპში, ნუ ახლა ამ შემთხვევაში stack-ში გვაქვს, ხო? იმიტომ რომ stack-ში არის აღწერილი. ამ შემთხვევაში აქ კიდე სხვანაირად ხდება, ესე იგი, p ტიპის ხუთი p სახელის მქონე point ტიპის ხუთი უფრო სწორედ. აღიწერება stack-ში აქ, ხო? ეს არის მიმთითებელი, რომელიც არის, ნუ 4 ბაიტი, 8 ბაიტი, ნუ გააჩნია რა სისტემაზე ვართ, ხო? 32 ბიტიან, 64 ბიტიანზე. რომელიც რეალურად უთითებს ჰიპში არსებულ მეხსიერებას, სადაც არის ეს პოინტი ტიპის ობიექტი აღწერილი. ანუ აქ არის სადღაც ობიექტი, ხო? აი ეს არის ობიექტი, რომელიც სადაც წერია ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ეს არის პოინტ ტიპის ობიექტი. ხო, ნუ პრინციპში ეს. და ნუ აქ წერია კიდე, ხო, ესე რა ქვია, აი ეს ორი ცვლადი რაღაც x5 და y5, ხო? x-ი და y-ი, რომელშიც ერთი ადამიანი წერია. ანუ ესა მეხსიერებაში რა ხდება, რა მეხსიერების მოდელი. ამიტომ ახლა ამიტომ როდესაც მეთოდს გადავცემ x ცვლადს მეთოდში, მეთოდის არგუმენტში გადაკოპირდება x5-ში არსებული ინფორმაცია, რაც არის აი ეს, ხო? ეს ინფორმაცია ეს ერთიანი გადაკოპირდება, მე ერთიანი გაიზრდება იქ ერთით თუ რაც მოხდება და როდესაც ეს მეთოდი დამთავრდება, ნუ გარეთ, ასე ვთქვათ, მეთოდის გარეთ ამ ცვლადს არაფერი არ მოუვა. ამ შემთხვევაში კიდე რა ხდება? როდესაც გადავცემ მეთოდს pointers, ანუ ამ p ტიპის p ცვლადს როდესაც გავცემ point ტიპის ცვლადს, მეთოდს გადა მეთოდის არგუმენტში გადაკოპირდება აი ეს ინფორმაცია, ხო? ანუ ზუსტად იგივე რაღაც ხდება. ნუ ეს გადაკოპირდება შესაბამისად. ამ შემთხვევაში ახლა მე მაქვს უკვე a5, სადაც აბსოლუტურად იგივე pointer-ი, ანუ იგივე ინფორმაცია წერია რაც p-ში, a საშუალებით მე რო ეს ინფორმაცია შევცვალე და ეს გავხადე 2-იანი და y-ის გავხადე 2-იანი. მოხდება ის, რომ ხო, ანუ რეალურად ერთადერთ point ტიპის ობიექტში გაიზრდება ეს ნიშნები ერთით. მეთოდი როდესაც მორჩება, ანუ ეს stack frame-ი როდესაც დაიხურება იმ მეთოდის, ეს ცხადია იმ stack frame-ის გაყვება და ნუ რაღაც გაქრება და როდესაც დაუბეჭდავ, ანუ ამ p-შიც ინფორმაცია შეცვლილა. შეცვლილი იქნება. ეს გასაგებია? ხო, ანუ ესე იგი, ეს ხდება მეთოდის გადაცემის დროს, როდესაც პრიმიტივ ცვლას გადავცემ, იქ არ იცვლება და როდესაც არაპრე ობიექტს გადავცემ, ობიექტი იცვლება. ეს ხდება არა იმიტომ, რომ მეთოდის გამოძახება არის განსხვავებული, მეთოდის გამოძახება იგივე. არამედ ხდება იმიტომ, რომ ესე იგი, პრიმიტიულ ტიპის ცვლადი და ეს ობიექტი სხვადასხვა მეხსიერების მოდელით აღიწერა. ეს არის განსხვავება. კაი, კითხვები არის ამასთან დაკავშირებით? ხო, ფიფკები არ გვაქვს ჯავაში, ხო, ანუ პირდაპირ pointers არითმე, ანუ pointers-ზე, ანუ მიმთითებელზე манипуляციების ჩატარება არ მოსულა, ანუ მიმთითებელი პირდაპირ არ მიმული ამ ობიექტთან და მხოლოდ, ანუ ესე იგი, აღიქوام როგორც ობიექტს, ანუ თქვათ მიმთითებლის ცალკე სხვა, ესე იგი, მიმთითებელ pointer arithmetic-ად მსგავს რაღაცები ჯავაში არ მოსულა. ხო, ანუ ეს ანუ safety-ის გამო რეალურად ჯავა აკეთებს მაგას ყველაფერს შენგან დამოუკიდებლად. ხო, პრიმიტიულ ტიპის ცვლადები, ხო, რამოდენიმე ქარი, ბულიანი, შორტი, ინტი, ლონგი, დაბლი, ფლოუტი. Ну, მეტი აღარ მახსოვს. მე მგონი არც არ, მო შეიძლება კიდე არ რაღაცები და აღარ მახსოვს. ხო, ანუ ესენია პრიმიტიულ ტიპის ცვლადები. ხო, ну რაღაც სასრული რაოდენობის ცვლადებია ცხადი. კარგი. სტრინგამდე მივალთ. კაი, ახლა ესე ამ შემთხვევაში რა მოხდება რა? ესე იგი, შევქმენი ახალი point ტიპის ცვლადი, change method-ს გადავეცი ეს point ტიპის ანუ ეს p, ხო? change method-ში ავდექი და ახალი ობიექტი შევქმენი, რომელსაც ნუ რაღაც 5-5 აქვს, ამ ცვლადს მივანიჭე და ახლა კითხვა, ესე იგი, ეს change method-ი რო დამთავრდება p x-ი და p y-ი რისი ტოლი იქნება?
გამორჩო. იქ რო ხუთები დავწერა? იქ არა. აა. ხო, 9-ია, 9-ია, ესე იგი რა მოხდა აქ? მე როდესაც ეს პატივცემული გადავეცი, ანუ ეს გადავეცი, ხო, ანუ აქ ერთიანები ეწერა, აი მეზარ ვეღარ შეცვლა. მოკლედ ერთიანები ეწერა, გადავეცი ეს change methods, change method-ში ეს გადაკოპირდა და არის ახლა ამ A5-ში, ანუ იგივე ინფორმაცია, ხო? ამის შემდეგ რა ვქენით? შევქმნით ახალი ობიექტი. ხო, სადაც ეს 5-იანი და 5-იანი ჩავწერეთ. ხო? და მე ამ A-ს მივანიჭეთ ეს ობიექტი. ნუ ან A5-ში ჩავწერეთ ამ ობიექტის მიმთითებით ფაქტიურად. P-ში არაფერი არ შეცვლა, ხო? ანუ ეს P როგორც უთითებს ამ პოინტს, ისე უთითებს ამ პოინტს, ეს როდესაც მეთოდი მორჩება ეს stack-ში არსებული ცვლადი ეს A ეგრევე გაქრება. ამ ჰიპში არსებულ ობიექტს რა მოვა? garbage collector-ი გააქროს, როგორც კი მიხვდება, რომ არავინ აღარ უთითებს, აღარავის აღარ ჭირდება, ხო? ანუ ეს ცოტა გვიან გაქრება. და ესე იგი, როდესაც დაუბეჭდავთ, აქ დაიბეჭდება, ნუ ის ერთეანები, რაც აქამდე ეწერა ამ point slot-ში, ხო? ამ p-slot-ში. კაი, მოდი ახლა კოპირებაზე გადავიდეთ, რა? წარმოვიდგინეთ, მაქვს ორი ცალი ობიექტი რაღაც ტიპის, full ტიპის, ხო? ორი ობიექტი, x და y. რას შვება, ანუ x-ი უდრის y-ს? ანუ ეს ჩანაწერი რას აკეთებს? ანუ ეს ტოლობის ოპერატორი რას აკეთებს რეალურად? ხო, ძალიან მარტივი ოპერატორია. რეალურად ეს რას შვება რა? აქ რა ინფორმაცია წერია, ანუ ამ ყუთში რა ინფორმაცია წერია, ადგება ჩააკოპირებს ამ ყუთში, ხო? ანუ გადაკოპირდება ამ შემთხვევაში მისამართი y, ანუ ესე იგი ამ ობიექტის მისამართი, ხო, ანუ ეს ფუ ობიექტის მისამართი გადაკოპირდება და ჩაკოპირდება x-ში, შედეგად რა ხდება? შედეგად მოხდება ის, რომ იმ ფუ ერთ ობიექტს უკვე აღარავინ აღარ უთითებს, ეს ფუ ერთ ობიექტს ფაქტორად დავკარგეთ და შესაბამისად garbage collector იმას ოდესღაც წაშლის, ეს ერთი რაც მოხდება და მეორე მექნება ორი ცალი მიმთითებელი x-ი და y-ი ერთი და იგივე იმ ფუ ორ ობიექტს. გასაგები, ხო? ანუ ეს ობიექტის კოპირება არ არის. ობიექტის კოპირება თუ გინდათ, ასე ობიექტს ვერ გადააკოპირებთ. გასაგებია, ხო? ანუ ეს არის ერთი და ანუ ობიექტი აქ კი არ გამრავლებული, ანუ ობიექტი რო გადავაკოპირებს მეორე ობიექტი უნდა შევქნა, ანუ მეორე ობიექტის შექმნა არსად არ ხდება რა. აქ არის უბრალოდ მიმთითებლის გადაკოპირება, მეტი არაფერი. ხო. ობიექტის გადაკოპირება თუ მინდა, როგორ უნდა მოიქცე? ხო, ესე იგი, ობიექტის გადაკოპირება თუ გვინდა, მსგავსი რაღაც უნდა გავაკეთოთ, ესე იგი ახალი, ესე იგი ამ ობიექტის კოპიოს გაკეთება თუ მინდა, ამ ობიექტის ესე იგი ინფორმაცია, ანუ ესე იგი როგორც წესი ამას აკეთებენ copy კონსტრუქტორით, ან copy კონსტრუქტორი ქვია, ესე აკეთებენ სპეციალურ კონსტრუქტორს, სადაც შეგიძლიათ გადასცეთ ისე ფუ ტიპის ობიექტი, რომელთან და ამ ფუ ესე იგი ობიექტის ინფორმაციას ადგებიან და ჩააკოპირებენ, ესე იგი შექმნიან ახალ ობიექტს, სადაც ამ x-ის ინფორმაციას ჩააკოპირებენ და ნუ ეს კონსტრუქტორი მე იმ ობიექტს დააბრუნებს. ანუ ეს და ეს აბსოლუტურად განსხვავებული რაღაცაა რა, სხვადასხვა რამე. მოდი ახლა კონკრეტულ მაგალითს ვნახოთ ამისთვის. ხო, არა, ასეთ კონსტრუქტორი თუ არ არის, მაშინ ესე იგი იმ ობიექტის კოპირება არ არის მარტივი საქმე. ანუ არ ხდება ობიექტის კოპირება. ან მაშინ უნდა ხელით შექმნა ახალი ობიექტი და სეტერებით დაუსეტო, ესე თქვა, ყველა ცვლადი რაც გინდო და, მაგრამ ესე იგი როგორც წესი, კოპი კონსტრუქტორები თუ კოპირება ასეთ რაღაც ჭირდება, კაი პონტია. ხო. კლონ მეთოდზე ვისაუბრებთ და ეს ცალკე რაღაც რომელიც ვისაუბრებთ მაგაზე. კონსტრუქტორში თვითონ ეს კლასი იქნება გამოყენებული, კი, ამ კლასის ობიექტი ტიპის. არაფერ პრობლემა არა. ა გაჩვენოთ ახლა მაგალითს. იდე შეკონსტრუირდეს სწორად, დაწერეთ პონტერებში. ხო, სწორად უნდა იყოს დაწერილი ყველაფერი, რა თქმა უნდა. ანუ მოდი მაგალითი ნახოთ და გასაგები იქნება. ესე წარმოგიდგენთ ასეთი კლასი რა, ესე my point კლასი ორი ცალი ინსტანსულად x-ი და y-ი სტანდარტული კონსტრუქტორით, რომელიც x-y-ს გადავცემდა, ესე ინსტანსულადებში ინახავს ამ გადაცემულ x-y-ს. ხო? შევქმენი my point ტიპის ობიექტი 5 ტი, ანუ x-ი 5 სტოლია, y-ი 5 სტოლია. შევქმენ მეორე, ანუ კოპირება მინდა რა. შევქმენი მეორე my point ტიპის ობიექტი p2 და p2-ს მივანიჭე p1. ამ დროს, ხო, და მე ესე იგი p2 რაღაც x, ხო, ანუ ეს public ცვლადები იყო, რაც ცუდი იდეა, მაგრამ ახლა სიმარტივის ის იყოს, p2 x მივანიჭოთ 15. რა მოხდება ამ დროს?
რის ტოლი იქნება p1x და p1y. აი მოდი ეს მაგალითი ნახოთ. ხო, ესე იგი, მაქვს p2 ტიპის, ესე იგი, მოდი p1 ტიპის ობიექტი, p1 სახელის მქონე point ტიპის ობიექტი. ხო? აგერ არის ეს ობიექტი, რომელშიც წერია 5-იანი და 5-იანი. ხო? და ნუ წერია ასე რომ, მოგეთ x 5, y 5 და ეს point ტიპის. ახლა რა გვაქვს? ეს გვაქვს, ესე იგი p2 5, ხო? რომელშიც რა ჩავწერეთ? ჩავწერეთ p1, ანუ გადავაკოპირეთ რეალურად. აქ რაც ეწერა, ის ჩავაკოპირეთ აქ. ხო? ანუ იგივე ეს მითითებს. ამის მერე p2-ის x-ი, ანუ ეს, შევცვალეთ და დავწეროთ 15 აქ ამ ყუთში, ხო? RAM და საბოლოოდ აღარ p1 ცხადია და p1 x-ით შეიცვალოს, სამესა p1 y-ი არ შეცვლა, ხო? იმიტომ რომ ანუ ეს კოპირება არ არის, ხო? ამ შემთხვევაში ერთადერთი ობიექტია უბრალოდ ორი ცალი მიმთითებელი, ანუ მიმთითებელი გადაკოპირება. ობიექტის კოპირება არ არის. კარგი, ესე იგი ობიექტის კოპირება თუ მინდა, უნდა გავაკეთო copy კონსტრუქტორი, ხო? რომელიც ასე გამოიყურება. ხო, ეს არის კონსტრუქტორი, რომელსაც, ესე იგი my point კონსტრუქტორი, რომელსაც ეგ my point ტიპის ობიექტი გადაიცემა, p, ხო, რაღაც სახელის და ეს კონსტრუქტორი რას აკეთებს? საკუთარ x და y-ს ანიჭებს my point-ის, ანუ ესე იგი ამ p-ს გადმოცემულ p-ს x და გადმოცემულ p-ს y-ს. ხო, ანუ რეალურად კოპირებას აკეთებს იმ ორი ცალი ყუთის, რაც იმ ინფორმაციის, რაც ამ my point-ში იყო, ახლა my point-ში რაღაც ბევრი ინფორმაცია რა ყოფილიყო, აგით ბევრი ყველა ველის კოპირება მოხდებოდა. რა ველიც კი იქ იყო. გასაგებია, ხო? ყველა ინსტანს ვლადის. ხო, ასე ამ შემთხვევაში რა ხდება რა? ასე ამ შემთხვევაში, ესე იგი იგივე მაგალითი. ნახოთ, ესე იგი Q1, მოდი ახლა ამქ. ამას წავშლილა გავა. მარტივად, ესე იგი Q1 შევქმენით, ხო? აგერ არის პატრიცემული. Q1 5, ხო, რომელშიც ეს 5-იანი წერია. მე შევქმნით ეს Q2 5, ხო? Q2 5. ხო, რომელშიც რა წერია? ესე იგი, ახალი ობიექტი შეიქმნა, ხო, ახალი ობიექტი შეიქმნა როგორი? ესე ახალი ობიექტი შეიქმნა ამ copy კონსტრუქტორის საშუალებით, რომელშიც რა ინფორმაციაა? ხო, იგივე რაც სამ Q2-ში იყო, ანუ ეს 5-5 რაც იყო, ესე იგი აქაც ეს 5-იანი და 5-იანია. ანუ ეს უკვე არის ახლა კოპირება, ხო? ანუ ესე ორი ცალი ობიექტი მაქვს სხვადასხვა, რომელშიც ერთადერთი ინფორმაცია მიწერია და ამ Q2-ს მივანიჭე, მოგეთ, ესე იგი ეს ობიექტის. ამის შემდეგ ესე Q2x მივანიჭე 15, ესე იგი ეს გავხადეთ 15, რაც ცხადია Q1x და Q1y-ს არაფერს არ. Ну, არ შეცვლა, იმიტომ რომ სხვა ობიექტი, ეს სხვა ობიექტი შეცვალა და Q1 დარჩა იქ. კითხვები არის? კაი, მოდი მაშინ შედარებაზე გადავიდეთ. ესე კოპირება გასაგებია, ესე კოპირება თუ გვინდა, copy კონსტრუქტორი უნდა გამოვიყენოთ. კლონი ზე ვისაუბრებ, არ გამოვიყენოთ ჯერ. Ну, პრინციპში არც, კაროჩი, არ გამოვიყენოთ. comparing-ი, ხო, ანუ შედარება რა, რას ნიშნავს რა? ესე იგი, კითხვა ასეთია, ანუ ეს ოპერატორი, ეს შედარების ოპერატორი რას აკეთებს? ხო, ესე იგი, ამ ყუთე p1-ში და p2-ში რაც წერია, ამათ ადარებს ერთმანეთს, ანუ ეს არ ადარებს ობიექტებს, ხო, ეს ობიექტებს არ ადარებს, ადარებს მხოლოდ აი ამ ყუთებში არსებულ ნუ რამდენ 8 ბაიტებს, თუ რამდენ ბაიტებიც იქნება რა, იმ ბაიტებს პირდად ბიტ-ბიტად ატარებს ერთმანეთს. ხო, ამ შემთხვევაში, ესე იგი, ამ p1-ში და p2-ში მისამართი წერია, მისამართები წერია, ანუ აქ ეს ნებისმიერ ტიპის ცვლადები შეიძლება იყოს ცხადია და ადარებს ამ ცვლადს და ამ ცვლადს ერთმანეთს, ანუ შეიძლება ინტები იყოს, დაბლები, ნუ არ აქვს. ახლა ამ შემთხვევაში ახლა ეს ობიექტები წერეს, შემოსა და ადარებს ობიექტების მისამართებს ერთმანეთს და ანუ ეს რა იქნება? ამის მნიშვნელობა რა იქნება? ხო, true იქნება, ხო? იმიტომ რომ ერთი და იგივე ობიექტს უთითებს ორივე ერთი და იგივე ობიექტს. ანუ ერთი და იგივე ინფორმაცია რა აგერ მინიჭება აგერ არის, რომ p1-ში და p2-ში ზუსტად ერთი და იგივე ინფორმაცია წერია ორივე ყუთში და ცხადია ახლა ეს იქნება true. ამ შემთხვევაში ახა კარგად დაფიქრდით. ესე იგი, მაქვს ორი ობიექტი, ხო, ანუ ეს Q1 ობიექტი და Q2 ობიექტი,
ორივეში აბსოლუტურად ერთი და იგივე ინფორმაცია წერია. დავადარებ ერთმანეთს ამ ორ ობიექტს და ფოლსი რატო? ხო, მიუხედავთ იმისა, რომ ინფორმაცია ამ ორ ობიექტში ერთი და იგივეა, ეს ადარებს ერთმანეთს მისამართებს და ნუ ცხადია ეს მისამართები სხვა არის, შესაბამისად ეს ფოლსია. კაი, ახლა როგორ მოვიქცე თუ მინდა მოკლედ ობიექტების შედარება მინდა რა? ჩვენ ეს ამის სტანდარტული რაღაც solution-ი არ არსებობს. ხო, ანუ ყველა ობიექტს Java თვითონ არ შეგიდარებთ ობიექტებს, თქვენ ობიექტებს ხადიან, ესე თქვენ თვითონ უნდა დააწეროთ მეთოდი, რომელიც ადარებს ორ ობიექტს ერთმანეთს. ანუ equals მეთოდი არის ამისთვის. ხო? სტანდარტულად გამოიყენება. და ესე მოგეთ, თქვენ უნდა დააწეროთ ეს equals მეთოდი, რომელსაც შეუძლია ორი პოინტის ერთმანეთთან შედარება. როგორ შევადაროთ ორი პოინტი ერთმანეთს equals მეთოდით? ესე იგი, როგორც წესი equals მეთოდი იწერება კლასის შიგნით, ესე იგი, ხო, ანუ კლასის შიგნით იწერება, ანუ ესე იგი point class გააჩნია equals მეთოდი, შესაბამისად მე შემიძლია გამოვიყენო შემდეგნაირად, რა, ამ qwert equals, ანუ ესე qwert, ანუ ესე მეთოდი გამოვიძახო, ხო, ანუ qwert ობიექტის მიმართ equals და გადავწე ეს კი არა q2 ცვლადი და ნუ ესა ეს დამიბრუნებს ან true ან false, ხო? ანუ ესე გამოყენება ასეთია. და ნუ მარტივი ისა აქვს, რა ქვია, კოდი ცხადია, ამ equals მეთოდს აბრუნებს boolean-ს და აბრუნებს true-ს ყველანა ხოლოდ, მაშინ თუ x-იც უდრის ესე იგი აკაური, ესე იგი this x, ანუ ამ ობიექტის x-ი უდრის px-ს და y-ი უდრის py-ს, ხო? ანუ ადარებს int ყუთებს ერთმანეთს, ხო, int-ების ყუთებს. ხო, ანუ ესაა ჩაოლური equals მეთოდი. ამის შემდეგ, როდესაც ეს equals მეთოდი მიწერია, აქ რა მოხდება, რა? ეს ორი ობიექტის, ამ ორ ობიექტს თუ ადარებ ერთმანეთს. ხო, true იქნება, იმიტომ რომ ორ ობიექტზე ერთი და იგივე ინფორმაცია, ამ ორ ობიექტში ერთი და იგივე ინფორმაცია წერია, ეს ხუთიანი ამ ხუთიანს შედარდება, ეს ხუთიანი ამ ხუთიანს და დააბრუნებს equals მეთოდ true-ს. ხო, ანუ ეს ყველაფერი იქნება true. კაი, ახლა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც. ესე იგი, equals მეთოდი ჩვენ დასაწერია, როგორც წესი, როდესაც რაღაც კლასს წერთ და არ არის ხოლმე მარტივი დასაწერი და ძალიან ხშირა, ანუ ძალიან ხშირა და მოკლედ ყოფილი შემთხვევები, როცა equals მეთოდში დაშვებული შეცდომა ძალიან დიდ დროის განმავლობაში ვერ იქნა აღმოჩენილი, იმიტომ რომ საკმაოდ რთულია ხოლმე ამის აღმოჩენა. ახლა equals მეთოდის წერა, ანუ როგორ უნდა დავწეროთ equals მეთოდი, ანუ რაღაც პრინციპები უნდა დავიცოთ, რომ equals სწორად დავწეროთ. ესე იგი, რამოდენიმე პრინციპია რა. პირველი, ანუ ესე იგი, ჩოლური equality relation, ესე იგი, ტოლობის მიმართება. ხო, ტოლობის მიმართება ჩვეულებრივი მათემატიკა, ანუ იგივე რაღაც უნდა დავიცოთ აქაც, ანუ რას ნიშნავს ახლა ეს რა? ანუ რეფლექტორია ტოლობა ზოგადად, ანუ x-ი უდრის x-ს, ხო, ანუ x equals ერთი და იგივე ობიექტს თავი საკუთარ თავი რო გადავცეთ, ეს ტოლი უნდა იყოს, ხო, თავის ტოლი უნდა იყოს. ეს ერთი. მეორე უნდა იყოს სიმეტრიული, ხო? თუ x-ი უდრის y-ს, მაშინ y-ის უნდა უდრიდეს x. მე სამე უნდა იყოს ტრანზიტიული, ხო? თუ x-ი უდრის y-ს და y-ი უდრის z-ს, მაშინ x-ი უნდა უდრიდეს z-ს. ანუ ესა პრინციპში ეს სამი თვისება უკვე საკმარისია მათემატიკურად იმისთვის, რომ ის იყოს, რა ქვია, ტოლობა განმარტოთ. თუმცა ესე იგი ჩვენ კიდე დამატებით გვინდა ის, რომ კონსისტენტური უნდა იყოს, ან ეს იმას ნიშნავს, რომ რამდენჯერაც არ უნდა გამოვიძახო მე x = y, თუ ობიექტის state-ი, ანუ ობიექტის მდგომარეობა არ შეიცვალა x-ის და y-ის მდგომარეობა, მაშინ სულ ამ გამოძახება ერთ და იგივე შედეგი უნდა დამიბრუნოს, ხო? ანუ ჯერ true იყოს და მერე false იყოს და ანუ ეს არ შეიძლება, ხო, გასაგები. და პრინციპში ამას აკლია კიდე ერთი პუნქტი, რომ nulls თუ გადავცემთ, nulls თუ გადავცემთ, მაშინ false უნდა დააბრუნოს სულ, იმიტომ რომ არც ერთი ობიექტი nullის ტოლი არ არის. Ну, мра ეს ალბათ ცხადი პუნქტია. მოკლედ ეს ხუთი პუნქტია ჯამში, რომელიც უნდა დავიცვათ ჩვენ იმისთვის, რომ სწორი equals მეთოდი გქონდეს. ანუ რატო არის საჭირო ეს ამის დაცვა თქვენი აზრით? რა დაშავდება, რომ ეს არ დავიცვათ? ან მაგალითად, ისე equals მეთოდში დავწეროთ, ესე რა ქვია, დააბრუნოს random-ი, ხან true დააბრუნოს და ხან false-ი. რა პრობლემას საჭირო შეგვიქნას პრობლემა? ამ? ესე იგი, ამას სემინარზე გააკეთებთ მსგავს რაღაცას. ხო, როდესაც კოლექციაში ამატებთ რა, როდესაც ამ ობიექტს მე სადღაც იღებ, მაგალითად სეტში და სიმრავლეში დაამატეთ. ხო, ანუ სიმრავლე როგორ მუშაობს? ხო, ანუ სიმრავლე მუშაობს, რომ ანუ თუ ტოლი არის, მაშინ მეორე
ობიექტს არ დაამატებს და ხან დაამატებს, ხან არა, იმის მიხედვით რანდომი რას ამ მოგდებს. ამიტომ აბსოლუტურად გაუგებარი შედეგები შეიძლება გამოიწვიოს. გავსი შემთხვევა ყოფილა კოდში და ნუ საკმაოდ, ანუ მქონია მე გამოცდილება, რომ ანუ საკმაოდ რთულია ასეთი ბაგების აღმოჩენა რა. ხო. სეტში როცა ვამატებთ, ანუ არა, ხო, equals-ი ჯობია რომ დაწერილ ქონდეს, შენი კლასი თუ არის, equals-ი ჯობია რომ დაწერილ ქონდეს. არა, არა, equals-ი არის, ესე რა ქვია, სპეციალური keyword-ი, ეს equals მეთოდი გააჩნია აბსოლუტურად ყველა ობიექტს, იმიტომ რომ object class-ი არის განმარტებული ეს მეთოდი, ანუ ყველა ობიექტს equals-ი გააჩნია. და შესაბამისად, თქვენ რო თქვენ კლასს ქნით, ცხადია ეს თქვენი კლასი object class-ის შვილობილია, ყველა object class-ის შვილობილია, შესაბამისად იმ equals მეთოდს, რომელიც object-ში იყო default, ანუ default equals მეთოდი რეალურად, ანუ უბრალოდ მისამართებს ადარებს მეც არის საშუალება, იმ default equals მეთოდს ესე რა ქვია, უკეთებს override. ხო, გადატვირთოს. უკეთებს გადატვირთოს. კაი, ესე იგი, გასაგებია, ხო, ესე იგი, equals მეთოდი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორად დაიწეროს. კარგი. მოდი, ესე გავაგრძელოთ comparing-ი. ამ შემთხვევაში რა ხდება? string-ების შემთხვევაში. ესე იგი, string-ი ცოტა განსხვავებული ტიპ განსხვავდება ყველა სხვა ტიპისგან Java-ში და რაღაცეები განსხვავდება. მოდი, კაი, 0-დან დავიწყოთ, ეს უკვე ძალიან პრიმიტიულ რაღაცებიდან დავიწყოთ string-ზე, უფრო მარტივი რაღაცებიდან. ესე იგი, დაუშვათ მაქვს ასეთი ჩანაწერი რა. String ეს 1 უდრის free unis, ხო? და string ეს 2-იც უდრის უშოთ free unis. ახლა ეს 1 და ეს 2 რო ერთმანეთს შევადარო. რა მოხდება? კაი, მოდი ჯერ ეს გავაკეთოთ. ეს 1 equals ეს 2 რო გავაკეთო, რა მოხდება? როგორ? ხო, news garaşe ჩაოლებრივად ჩვევა, რა თქმა უნდა. ეს news garaşe ჩაოლებრივად მუშაობს. ხო, იგივია რაც იქ წერი, არ ვიცი, იგივია რაც იქ წერია? არა, იგი მაშინ. ხო, ესე იგი, ეს გასაგები, ხო, ანუ იქ string class ეს equals მეთოდი დაწერილი აქვს და ნუ სწორად მუშაობს და შესაბამისად რადგან აქ ერთ და იგივე string-ია რეალურად ინფორმაცია ერთ და იგივე, ანუ ეს ცხადია დააბრუნებს true-ს, ხო, ისევე როგორც ესეც ამ შემთხვევაში დააბრუნებს true-ს. ცხადია, ხო, ინფორმაცია ერთი და იგივე string-ია ორი. კარგი, ანუ ეს გასაგები. ამ შემთხვევაში რა ხდება? ხან true-ა და ხან არა. ხო, კაი, მოდით ეს ცოტა ხან დავიკიდოთ. მოდი ამაზე ვისაუბროთ. ამ შემთხვევაში რა ხდება, რა? იგივე არ არის ცხადია. ესე იგი, new string-ი ნებისმიერ შემთხვევაში რას აკეთებს? აკეთებს ახალ ობიექტს, იმ ახალ ობიექტში წერია, ნუ რაღაც string-ი. ინფორმაცია რეალურად სადაც ნუ ეს string-ი წერია. ესე იგი, ეს ყველა ვარიანტი ახალი ობიექტია, ესეც ახალი ობიექტია, ეს ახალი ორი ახალი ობიექტი ერთმანეთს უეჭველი არ დაემთხვევა, ხო? ანუ ორი განსხვავებული ობიექტია. მიუხედავად იმისა, რომ იქ ერთადერთი ინფორმაცია წერია, ეს 1 და ეს 2 ერთმანეთისგან განსხვავებულია სულ. ხო, ანუ ესენი ერთმანეთს არ უდრის არასოდეს. ხო, ანუ ეს სხვა არის, სხვა. ამ შემთხვევაში არ გააჩნია. ხო, ესე იგი, Java-ს აქვს ასეთი თვისება, ხო, ასეთი თვისება, ქვია string pool-ი. რომელიც რაშובה რა? ესე იგი Java როგორ აკეთებს? რა სტატიკურად შექმნილ string-ებს, ანუ ამას ქვია სტატიკურად შექმნილ string-ებს, რომელიც კომპილაციამდე, ასე ვთქვათ, კომპილაციამდე შეუძლია აღიქვას, რომ აჰა, ასეთ string-ი არსებობს, ასეთ string-ი არსებობს. ესე კომპილაციის დროს უბრალოდ შეუძლია აღიქვას, რომ აი ეს string-ი არსებობს, ეს string-ი არსებობს. ხო, ანუ ეს კომპილაციის დროს შეუძლია აი ეს ინფორმაცია უკვე აქვს, ხო? ესე იგი ასეთ string-ებს ყრის ამ
string pool-ში და როგორ შვება რა, ასე იგი, ცდილობს რომ მინიმიზაცია გააკეთოს გამოყენებულ რესურსის. ანუ თუ უკვე არსებული string-ი არის იქ string pool-ში, მაშინ იქ ახალ string-ს, ესე იგი, არის რაღაც მოკლედ ეს აა, რა ქვია, მეხსიერება ეს pool-ი, ხო? სადაც რა string-ები აგდია რა, ასე იგი, Java კომპილატორი, Java-ს კომპილატორი ასაკეს, აა ნახა ესე იგი პირველი string-ი free-uni. შევიდა ეს string pool-ში, აქ free-uni შეხვდა, უ არ არის free-uni, მაშინ შექმნა აქ free-uni string-ი. და ეს მიმთითებელი ამ string-ზე დააბრუნდა და მე შესაბამისად ამ S1 ყუთში ჩაიწერა აი ეს მიმთითებელი. free-uni string-ზე მიმთითებელი. დასაგები ხო? აჰა, მე გაგძალა რაღაც სხვა string-ები ჩაყარა აქ კიდე ბლაბლა. და მეორე რაღაც S2 შეხვდა რომ აჰა S2-იც უდრის free-unis. ნახა ახლა ეს free-uni არსებობს აქ string pool-ში სადმე შეხვდა. უი, აგერ არის შეხვდა ერთგან. მაშინ მოდი ავდგეთ და ეს S2 ნახა ახალი string-ი რატო გავაკეთო? ხო, ანუ აგერ მაქვს უკვე ეს შექმნილი და იგივე ეს მისამართი დაუბრუნდა და შესაბამისად ამ S2-შიც იგივე მისამართი დაუბრუნდა. ხო, აი, ხო, ესე იგი ახლა, ესე იგი, ამას პრობლემა შეიძლება რომ კონდეს ასეთი, ანუ ესე იგი, ეგ პრობლემაა, ხო? ანუ S2 რო შევცვალოთ და S1-ით თუ შეიცვლა, ეგ არ პრობლემა. ხო, იმიტომ რომ ორი განსხვავებული ცვლადია, მე რა არ ვაკ ერთი და იგივე რაღაც წერი. ერთი შევცვალე, მეორე რატო უნდა შეცვლილიყო? ხო? ახლა კითხვა, ესე იგი, ეს რატო არ არის პრობლემა? ანუ რატო არ მოხდება მას? ანუ ესე იგი, ეს string pool-ის გაკეთება რატო არ არის Java-ში პრობლემა? რატო? ხო, ესე იგი, string-ი არის immutable class-ი, ესე იგი, შეცვლა არ შეიძლება. ესე იგი, immutable class ნიშნავს, რომ ესე იგი, მის ობიექტები, ანუ string-ების ობიექტების შეცვლა არ მოსულა. ანუ string-ი როგორც კი შევქმენი, всё, ეს string-ი არსებობს და არსებობს. მისი შეცვლა არ მოსულა. ანუ თქვენ თუ mutable string-ის გამოყენება გინდათ, ანუ ისეთი string-ი, რომელიც იცვლება, ამისთვის შეგიძლიათ გამოიყენოთ. არსებობს სხვა კლასებიც string-ის, ხო, რომელიც ასე არ mutable, მაგრამ string builder-ი დაუშვათ, ხო? და შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ, მაგრამ string class-ი, ანუ ჩვეულებრივი string class-ი არის immutable, რაც იმას ნიშნავს, რომ მე როგორც კი მოდი მაგალითს გავაკეთებ რა. მოდი წითლად გავაკეთებ მაგალითს. მე თქვათ მაქვს ეგი, თქვათ აი ეს S1 მაქვს, ხო? ეს S1 ესა რა ქვია? ცვლადი. აი ნახოთ. S1 რომ გეტყვით, ესე იგი S1 რომ მივანიჭოთ, დაუშვათ რაღაც. S1 substring, აი მოდი არა მარტივი გავაკეთოთ არ ვიცი substring. S1-ს მივანიჭოთ S1-ს დამატებული ძახილის ნიშანი. თქვათ. ხო? ანუ ეს ჩანაწერი რას ნიშნავს? ესე იგი ეს ჩანაწერი რას ნიშნავს? ხო? ეშანწერ ნიშნავს ასეთ რაღაცას. შექმენი ახალი string-ი, რომელიც არის აი AES ამ string-ის გაერთიანებ კონკატენაცია აი ამ string-თან, ხო? ანუ შეიქმნება სადღაც ახალი string-ი, ხო? ესე იგი ასეთი free-uni ძახილის ნიშანი ახალი string-ი და ამ ყუთში, S1 ყუთში ჩაიწერება აი ეს მისამართი. ეგეც ჩაიწერება string, ხო, ესე იგი ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ ვიცი, ამოცა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ ჩაიწერება, თუ სწორად მახსოვს. აქ რო ეწეროს, აქაც რო find, ანუ ესე იგი, კონსტანტა, ესე იგი string კონსტანტა ეწეროს, ანუ ასეთი რაღაცა რო ეწეროს. ბლა. ხო, მაშინ ჩაიწერებოდა აი იქ პირდაპირ. და თუ სწორად მახსოვს, აი იმ შემთხვევაში არ ჩაიწერო, თუმცა გადამოწმება არის საჭირო მაგის, იმიტომ რომ შეიძლება ვცდები. კაი, მოკლედ immutable-ია ეს პატვიცემული ცვლადი, ეს პატვიცემული ცვლადი არის immutable-ი. ამ შემთხვევაში ეს არის კიდე რაღაც რომ შევხვდათ, რომელიც პირდაპირ free-uni ძახილის ნიშანს უდრის, ამ შემთხვევაში უკვე ცალკე გააჩნია, ესე იგი შენ string constant-ა კმდი ამას, ანუ string constant, ანუ runtime-ში თუ ქმნი ეგ string constant-ს, არ არის ცხადია მე hip-ში გამოიყოფა იმისთვის ადგილი. ანუ ეგ მარტო ანუ string pool-თან კავშირი არის, აქვს მხოლოდ ეს კომპილაციის დროს. კომპილაციის მერე აქ string pool-ი არაფერ
გავლენას აღარ, ანუ ის უბრალოდ კომპილაციის დროს სტრინგების მინიმიზაციისთვის არის გაკეთება. კაი, კითხვები არის სტრინგებთან დაკავშირებით და სტრინგების შედარებასთან დაკავშირებით. სტრინგების შედარებისთვის ცხადია ყოველთვის ეს უნდა გამოვიყენოთ, თუმცა ხანდახან ასე რო წერია, ესეც სწორად ადარებს, იმიტომ რომ აი ამ მიზეზის გამო და ეს არ აგვერიოს. ხო. იფ პირობაში თუ გიწერია, რომ ეს ერთი უდრის ვერ გავიგონე, ანუ ხო. აა, ესე იგი ეს მიუღწეველი კოდი თუ არის, მაინც გააკეთებს კომპი, ანუ ეს მიუღწეველია თუ არა კოდი, მაგას მხოლოდ run time-ში შეგვიძლია გავიგოთ. როგორ? ხო, ნუ აფეთქებს. არ უნდა დაწერო ახლა ასეთ კოდი, აფუჭებ თუ რა. ანუ იქ ყველას ნახავდეს, ორი როგორ წერა რა თავზე. აა, მაგ შემთხვევაში მე ეს ერთი ეს ერთი გვეწერა. ნუ აი თუ ეს ორი არა აქვს მშოლო. ხო, ერთი და იგივე ეს ორი იყოს თუ ეს ერთი. ანუ ესენი სხვადასხვა სტრინგებია, ანუ უდრის ოპერატორით როში, ანუ სხვადასხვა მისამართებზე ჩაწერილი. არა, უდრის ადარებს მისამართებს, ანუ equalit, ანუ ეს ერთი იქნება, ეს ორი იქნება, ეს equalit და უდრის ორივე false დააბრუნებს, იმიტომ რომ სხვადასხვა მისამართებზე წერია უდრის შემთხვევაში და თან სხვადასხვა სტრინგებით წერია. ანუ ორივე false დააბრუნებს. სტრინგი იმიუტებლად რატო გააკეთეს? ხო, არ ვიცი. არ ვერ გეტყვი. ანუ არა, იმიუტებლ, ანუ ესე არსებობს მიუტებლ და არსებობს იმიუტებლ, ორივე არსებობს, ანუ სტრინგი რეალურად, მაგრამ რატო გააკეთეს იმიუტებლ? კაი, მოდი integer x უდრის 5 რო დაწეროთ, პირდაპირ შეიძლება. ხო, ანუ ხო, მაგაზე კაი, მარე მაგაზეც ვისაუბროთ. ესე იგი, integer-იც რა შუაში აქვს, მაგრამ კაი, მოასწრებთ. ხო, ესე იგი, integer კლასი double boolean დიდი დაბლით, boolean დიდი ბეთი და character კლასი, ანუ ეს კლასები, ხო? არის wrapper და კიდე ნუ სხვა. ესე პრიმიტიულ რეალურად, პრიმიტიულ ტიპებს პერიოდულ ტიპები რო აი მაგ ჯენერიკებზე უნდა გადავიდეთ, რომ მაგაზე ვისაუბროთ. მაგრამ კაი, კაი, იყოს. ხო, ესე იგი, კიდევ ერთხელ გამიმეორე, ესე იგი, არსებობს, ესე პრიმიტიულ ტიპები არის, ხო, ეს ინტი, დაბლი, ბულიანი, ნუ ასე შემდეგ, პრიმიტიულ ტიპის ვხლადებ. ხო, ესე იგი, მე პრიმიტიულ ტიპის ვხლადებს ჯენერიკებთან ვერ ვიყენებ. რაღაც მიზეზის გამო, რომელსაც ვისაუბრებთ შემდეგ ლექციებში. და ამის გამო არსებობენ ეგრეთ წოდებული wrapper კლასები, რომლებიც ამ პრიმიტიულ ტიპის კლასებს ფუთავენ ობიექტებად. ხო, არსებობს integer კლასი, არსებობს დიდი და დეთი double კლასი. და ანუ ეს თითოეულ კლასში რეალურად ამ თითოეულ კლასის უკან ერთ თითო ცვლადია, ეს ცვლადი integer შემთხვევაში, double შემთხვევაში. პატარა, ну, პრიმიტიულ double ცვლადი და ასე შემდეგ. ხო, ანუ ეს კლასები არსებობს. ეს თითოეული კლასი არის აგრეთვე იმიუტებლ კლასი, რომ ისევე როგორც სტრინგი, ანუ ეს თითოეული კლასი ეს integer, double და შემდეგ, ესენი იმიუტებლ კლასებია. და Java 5-ის მერე არის boxing-ი, ავტომატური boxing-ი და unboxing-ი Java-ში, იმის გამო რომ ესე ჩვენ გავიმარტივდეს ამ კლასებთან ურთიერთობა. ამიტომ ასეთი კოდის დაწერა პრინციპში შემიძლია. ხო, ესე Java 5-ის მერე ამ კოდის დაწერა, ესე integer რაღაც x-ი უდრის 5-ს, ეს შემიძლია და Java ამას რეალურად თარგმნის, ესე Java-სთვის ეს არის იგივე რაც integer x-ი უდრის, ხო, აღარ მეტევა, უდრის new integer 5. ხო?
ანუ ახალ ობიექტს ქნის ინტეგერტების ობიექტს, მას გადაცემს ამ ხუთს, ინახავს ამ ხუთს და ესე იგი ამ ობიექტს მიბრუნებს. ანუ ეს ჩანაწერი და ეს ჩანაწერი აბსოლუტურად ერთი და იგივე, უბრალოდ ჯავამ რედმეტი რო არიწვალოთ, თვითონ აკეთებს ამას. ხო. ხო. ამ შემთხვევაში ხო ეს tricky მომენტია პრინციპში. ხო, ბარემ თქვათ მაშინ, ესე იგი დაუშვათ მაქვს ეგ ერთი ცალ ინტეჯერი და მეორე ინტეჯერი მაქვს. ინტეჯერ y-ი უდრის 5-ს. ახლა კითხვა ასეთია რა. x-ი უდრის y-ს რა არის? True არის თუ false? ხო, ესე იგი unboxing-ი მოხდება აქ თუ არ მოხდება, ესაა კითხვა ფაქტიურად, ხო? ანუ ესე იგი თუ unboxing-ი მოხდება ავტომატურად, მაშინ ესე იგი აქ ეს ჩვეულებრივ ხუთად გადაიქცეოდა, ესე ჩვეულებრივ ხუთად გადაიქცეოდა, ანუ შედარდებოდა. თუ არ მოხდება unboxing-ი, მაშინ ეს არის სხვა ობიექტი, აბსოლუტურად სხვა ხუთიანი, ეს სხვა ობიექტია, სხვა ხუთიანი და ესე იგი ერთმანეთს ეს მისამართები ერთმანეთს არ უდრის. თუმცა ცხადი ახლა x equals 5 რო დავწერო, ხო? x equals y-ი უფრო სწორედ რო დავწერო. ხო, ანუ ეს უეჭველი true არის, იმიტომ რომ ცხადია integer კლასში სწორად წერია ეს equals მეთოდი. სწორად არის იმპლემენტირებული. ხო, აი ეს რაღაცა. ეს არ მუშაობს. ხო, ანუ ტოლობაც და ესე იგი ეს ტოლობის ოპერატორი არასწორად მუშაობს მოკლედ. ანუ unboxing-ს არ აკეთებს ავტომატურად, რა. უფრო სწორედ, ტოლობის კი შედარების ოპერატორი unboxing-ს ავტომატურად არ აკეთებს. False იქნება. არა, false-ი არის. ეს ადარებს ერთმანეთს ორ სხვადასხვა მისამართს და ნუ არ არის ერთმანეთს სწორი. კაი. გადავიდეთ მასივების შედარებაზე. მასივებს, როდესაც ვადარებთ ერთმანეთს, ანუ ერთი მასივი მაქვს და მეორე დავუშვათ. ხო, ესე მე როდესაც მასივს ვადარებთ ერთმანეთს, მასივების equals მეთოდი, რო ჩაეხედოთ მასივების equal მეთოდში, კითხვა ხო არა გაქვთ? არა. ხო, ესე იგი, მასივების equal მეთოდში რო ჩაეხედოთ, მასივების equal მეთოდში წერია, რომ შეადარე მიმთითებლები ერთმანეთს. ანუ შეადარე მისამართები ერთმანეთს, შესაბამისად, ორი მასივი, როდესაც მაქვს ერთ და იგივე ინფორმაცია შეგნით წერია, ეს ორი მასივი ერთმანეთს არ შედარდება, თუ, ანუ ესე იგი, ერთი და იგივე კონკრეტულად ზუსტად ერთ და იგივე მასივი არ არის. ასე იგივე, ხო, ანუ equals ჩვეულებრივ equals მეთოდი. ანუ ასეთი equals მეთოდი. ანუ მასივებს შედარება თუ გინდათ, უნდა გამოიყენოთ arrays კლასში არსებული სტატიკური equals მეთოდი და უნდა გადასცეთ ორი მასივი ამ equals, ხო, ესე იგი, ამ სტატიკური ნიშნავს, რომ ესე ობიექტი არ ჭირდება, ესე ობიექტის შექმნა რო არ ჭირდება, ხო, ანუ ისეთი, ანუ ესე იგი, კლასიც ესე იგი მეთოდი რამდენად არის, კლას მეთოდი, მეთოდი თქვათ სწორი ტერმინი არ არის? სტატიკური მეთოდი სწორი ტერმინი. ან ფუნქცია, სტატიკური მეთოდი ჯობია. გამიგო, ესე იგი, არაი კლასი სტატიკური მეთოდი, რომელსაც შეგვიძლია ესე ორი ცვლადი გადავცეთ, ორივე ესე იგი არაი ტიპის ცვლადი და ესე იგი ეს ადარებს ერთმანეთს. ოღონდ ახლა როგორ წერია რა, ესე იგი ამ equals მეთოდში შეგვით რო ჩაიხედოთ. არის ასეთი რაღაც, წერია ასეთი რაღაც. ესე გადაუყვევით თითოეულ, ასე ამ მასივს უნდა გადაუყვეთ და თითოეული ობიექტის equals მეთოდები უნდა გამოვიძახოთ. გასაგებია? ესე ამ კლასში რო ჩაიხედოთ, ამ მეთოდში პროცესორად ჩაიხედოთ, შეგვით წერია ასეთი კოდი. ესე იგი, for ციკლით გადაუყვეთ მასივს და თითო ასე პირველი, ესე იგი ნულოვანი ობიექტი, ამის ნულოვან ობიექტს შევადაროთ equals-ის საშუალებით. მეორე შევადაროთ პირველს equals-ის საშუალებით და ასე შემდეგ ბოლომდე. და ესე იგი, ნუ საბოლოო ჯამში ნუ რაღაც შედეგს მივიღებთ. ამის შედეგად რა ხდება? ამის შედეგად ხდება ის, რომ თუ მასივი არის ერთ განზომილებიანი, ანუ ერთი განზომილების, ხო, ანუ ხო, ერთ განზომილებია. ერთ one dimensional მასივი თუ გვაქვს, ამ შემთხვევაში მასივების შედარება ხდება სწორად, მაგრამ თუ მასივი არის რამოდენიმე განზომილებით, ანუ 2-3 ან 10 განზომილებიანი, ამ შემთხვევაში შედარება ხდება არასწორად. რატო? კაი, მოდი ესე იგი ამისათვის ცოტა რაღაცები, ესე იგი, ამიტომ ესე იგი თუ ბარემ გეტყვით, ესე იგი თუ ესე იგი ბევრ განზომილებიანი მასივების შედარება გინდათ ერთმანეთისთვის, მაშინ უნდა გამოიყენოთ deep equals მეთოდი, რომელიც რეკურსენტულად
ყველა განზომილებას ადარებს ერთმანეთს და ესე გეტყვით ეს როგორ არის რეალიზებული, მაგრამ ამისათვის ახლა ეს რო გავიაზროთ, მოდი ჯერ ნახოთ მრავალგანზომილებიანი მასივები როგორ არის ჯავაში იმპლემენტირებული. ხო, მრავალგანზომილებიანი მასივები როგორ არის იმპლემენტირებული ჯავაში. ესე იგი, ამისათვის შეგვიძლია გავაკეთოთ ასეთი რაღაც, ხო? ესე იგი, ეს არის მრავალგანზომილებიანი მასივი, რომელიც სტატიკურად არის აღწერილი, ხო? შექმნილი ახ ყურადღებას თუ დააკვირდებით, პირველი რაც ესეთი შესამჩნევი მომენტია არის ის, რომ თითოეულ მასივს, ესე იგი, გასაგებია, ხო, ესე იგი, სამი ცალი, ესე იგი, ეს არის ორგანზომილებიანი მასივი, ხო? რომელიც ერთი განზომილება არის, სამი. და ანუ სამი სიგრძის, ხო? და მეორე რა სიგრძის? სხვადასხვა სიგრძის არის, ხო? ანუ ესე იგი, რეალურად ეს რა არის რა? რეალურად ეს რას ნიშნავს? ეს ჩანაწერი და ზოგადად მასივები ჯავაში რას ნიშნავს რა? მრავალგანზომილებიანი მასივი. ესე იგი, მრავალგანზომილებიანი მასივი ჯავაში ძალიან განსხვავდება C++-ის და C++-ის მასივებისგან. ანუ C და C++-ისთვის ეს მრავალი განზომილება უბრალოდ არის pointer arithmetica, მეტი არაფერი, ხო? ესე იგი, მრავალგანზომილება და ერთგანზომილებიანი მასივი ერთმანეთისგან აბსოლუტურად არ განსხვავდება. ანუ ერთი მეხსიერების ბლოკია ყველა, ესე იგი, 5-5-ზე მასივი აიღე თუ ეს რა ქვია 25-ის სიგრძის მასივი აიღე, მეხსიერებაში აბსოლუტურად ერთნაირად იწერება და მე რო ა სიტყვაზე რაღაც 2-2-ს ვაკეთებ, ხო? C++-ში. ეს რეალურად გადაითარგმნება უბრალოდ, რომ ეს განროლდება, ესე იგი, ეს ზუსტად იგივეა, რაც ანუ pointer arithmetic-ით მოკლედ ეს განროლდება 5-ზე დაემატება 2 და ეს რა ქვია მე-12, ნუ რეალურად კიდე ერთი გამოაკლდება ალბათ 0-დან თუ ვიწყებთ და ეს მე-11 elements ამოვიღებთ. გასაგებია, ხო? ანუ pointer arithmetic-ი ხდება მეტი არა. ჯავაში ასე არ არის, ხო? ანუ ესე იგი, ჯავაში ეს ერთი მეხსიერების ბლოკი არ არის. ჯავაში ხდება შემდეგნაირად, ესე იგი, მასივი თუ ორგანზომილებიანი მასივი მაქვს, ესე იგი, ორგანზომილებიანი მასივი ეს არის ესე იგი, ეს ორგანზომილებიანი მასივი არის ასეთ რაღაცა, მასივების მასივი. ესე იგი, მაქვს ერთგანზომილებიანი მასივი, რომლის თითოეული ელემენტი არის თავისმხრივ მასივი. გასაგებია, ხო? ესე იგი, მასივი ჯავაში მეხსიერების მხრივ როგორ ჩაიწერება რა? ესე იგი, სიტყვაზე ერთგანზომილებიანი მასივიც მაგალითად თუ ასეთი რაღაც ჩანაწერი მაქვს, თქვათ ინტების, ხო? ასე int მასივი, ხო, რაღაც a და მე ახლა აქ ჩავწერე რაღაც 1-იანი, 2-იანი, 7-ია. ხო? ესე იგი, ეს მასივი ჯავაში, მეხსიერებაში, ესე იგი ჯავას მეხსიერებაში შემდეგნაირად აღიწერებ. მაქვს ეს a5, ხო? რომელიც უთითებს, ხო, აგერ ამ ბლოკს, სადაც ესე იგი ეს 1-იანი, 2-იანი და 7-იანი წერი. ესა ჯავაში როგორ ხდება? ახლა თუ მე მასივების მასივი მაქვს, მასივების მასივი თუ მაქვს, ანუ მაქვს აი ასეთი შემთხვევა, ხო? ესე იგი int, ხო, რაღაც b უდრის და ეს არის მასივების მასივი, ესე იგი ერთი მასივი, ესე იგი რამოდენიმე მასივი არის, ხო? პირველი მასივი დავუშვათ რაღაც 1 2 ძიმე, მე მეორე მასივი რაღაც 7 8 9 და მესამე მასივი სიტყვაზე 3 4 5, ხო? ეს მეხსიერებაში იწერება შემდეგნაირად. ესე იგი მაქვს ეს B5, ხო? რომელიც, ესე იგი, რამ ზომის არის ეს მასივი? 1 2 3 ზომის არის. ანუ ეს მასივი არის 3 ზომის, 3 ელემენტი არის შეგნით სულ. ესე იგი, აი ეს მასივი უთითებს ასეთ რაღაცას. აგერ არის ეს 3 ზომის B0, B1 და B2 თავისმხრივ მასივებია. B0 არის აგერ ეს მასივი, რომელიც მოდი ასე დავწერო. ესე იგი, რომელიც მოდი სხვა ფერად რომ დავწერო, ფლადაჯობს, შავად დავწერო. რომელიც აი აგერ მაქვს შექმნილი 1-იანი და 2-იანია შეგნით და ეს არის აგერ B0. არსებობს მე B1 მასივი, რომელიც არის სამი სიგრძის, 7-იანი, 8-იანი და 9-იანი წერია შეგნით და ეს არის B1 მასივი.
და არსებობს B2 მასივი, რომელიც არის ასევე 3 სიგრძის 3 4 5 წერია შეგნით და აგერ არის ეს მის მითითებელი. გასაგებია? ეს მასივები სად არის ან ესე იგი მეხსერებაში კაცმა არის ის, ანუ ერთმანეთს მიმდევრობით, ანუ შეიძლება იყოს ახლა ესენი ერთმანეთს მიმდევრობით, შეიძლება არ იყოს ერთმანეთს მიმდევრობით. და არავინ არ არის. როგორ? არა, ჰიპშია კი. თავიდან? აყუთი ცალკე რატო არის? ხო, ესე იგი მასივი ჩვეულებრივი ობიექტი არის. ჯავაში. ისევე როგორც, ანუ პრიმიტიულ ტიპი არ არის. მასივი არის ობიექტი, მიუხედავად ინტების მასივი, პრიმიტიულ ტიპების მასივიც როგორც ობიექტი ისე იქცევა რა. ანუ ესე იგი მიმთითებელი აქვს რეალურ ობიექტთან, ესე იგი აგერ არის მიმთითებელი, აგერ არის რეალური ობიექტი, სადაც როგორ? ახლა ამ შემთხვევაში ნუ სტეკში არის და ეს ყველაფერი ჰიპში. ბესტეკში იქნება და დანარჩენი ჰიპში, ხო? როგორ? ბესტეკშია და არა, ესე იგი მოდი, ესე იგი გააჩნია სტატიკურად თუ არის აღწერილი, მაშინ სტეკშია ყველაფერი. ანუ გააჩნია როგორ აღწერილი. ანუ მე თუ ნიუ მასივს აღწერ და მე შეგინით რაღაცებს, ანუ ნიუთი თუ არ არის აღწერილი, მაშინ ნუ ჰიპში. ნიუთი თუ არის აღწერილი, მაშინ ჰიპში. ახლა მაგას არა აქვს ანუ მშვენიერ. არა, ერთ განზომილებიანზეც მუშაობს დიფ იქვალს. უბრალოდ განსხვავებას, ანუ მე ახლა მინდა დაგანახოთ, რატო არ მუშაობს არა იქვალს, რატო არ მუშაობს მრავალგანზომილებიან მასივებისთვის. არა, B size-ი არის 3 კაცო. B size-ი არის უფრო სწორედ length-ი. Size-ი არ არსებობს ჯავაში. Size-ovis არ არსებობს ჯავაში. მან რო არსებობდეს? ხო, ან მოგეთ არს. რო არსებობდეს? არს. კაი. ახლა კითხვა. კითხვა, ესე იგი, ეს ინფორმაცია გვაქვს და კითხვა ასეთი: რატომ არ მუშაობს არა equals მეთოდი? ამ მასივისთვის რატო არ იმუშავებს რა? რატო ვერ შეადარებს? ხო, ესე იგი ხო, ესე იგი არა equals მეთოდში წერი ასეთი კოდი ამ წუთში გეტყვით. ესე იგი არა equals მეთოდში წერი ასეთი კოდი. და პრინციპში დრო დაგვიმთავრდა, მაგრამ არა უშავს, მაგრამ უცებ გეტყვით. ესე იგი არა equals მეთოდში წერი ასეთი კოდი. გადავყევი მასივის თითოეულ ელემენტს და თითოეულ ელემენტს შეადარე equals მეთოდით. თითოეულ ელემენტი შეგნით, შეადარე equals მეთოდით. ანუ ესე იგი მე რო ორი მასივი მქონდეს რაღაც ეს B მასივი და კიდე მეორე იგივე სამი ზომის მასივი, ესე იგი ეს რას იზამს რა? გადაუყვება ამ თითოეულ ელემენტს, ამ ელემენტს, ამ ელემენტს და ამ ელემენტს და ესე იგი ამ ელემენტს შეადარებს აქ ამ მეორე მასივის ამ ესე იგი ამას და ამას, ესე იგი ამ ორ ცალ მასივს ერთმანეთს შეადარებს equals მეთოდით. მასივების შეადარება ჩვეულებრივ ესე იგი მასივების equals მეთოდით რა, ობიექტის თავისი equals მეთოდით. მასივების equals მეთოდი როგორ მუშაობს? მისამართებს ადარებს ერთმანეთს და შესაბამისად ეს მიუხედავად იმის აქ ესი და იგივე ინფორმაცია ეწერება ამ ორ მასივში თუ არა, ეს სხვა მისამართის მასივია, ეს სხვა მისამართის მასივი, ნუ თუა თუ არის. თუ არის, მაშინ ესენი ერთმანეთს არ დაემთხვევათ და ნუ გამოვა ის, რომ მოგვიდეთ არა equals სწორად არ ადარებს, ან მოგვიდეთ სწორად კი ადარებს, მაგრამ ესე იგი რეალურად ინფორმაცია შეგინდა არსებულ ინფორმაციას არ ადარებს ერთმანეთს. ხოლო deep equals კიდე იძახებს თვითონ იმ equals არა is equals მეთოდს ყოველ ჯერზე და შესაბამისად ყოველ ჯერზე შიგნით სიღრმეში რეკურსიულად, ნუ რეკურსია არ არის ეს, მაგრამ ნუ და ადარებს ერთმანეთს. კაი, ამით მოურჩეთ და ესა რა ქვია, კითხვებზე მე მოდით.